საც კი არ გამოუტანია ისეთი განჩენი როგორც ამ კაცმა გამოიტანა დღეს. მას ახალება ნამდვილად არ აქვს საკითხული, თორე არ იტყოდა იმას, რაც თქვა. არ აქვს და მორჩა. არ აქვს და მორჩა. არ აქვს და მორჩა. ეგზარქოსი პავლე მოსაყდრე თუ რაღაც თანამე ინახე შიო. სადამსჯელო ინკვიზიტორი ქართველთა. აი ამან განკვეთა მიხელ სააკაშვილი ამბიონიდან. აქ ნიკა გვარამია ჩვეული ლექსიკით საუბრობს და ჩვეულ ამბლუაშია. ჟავრდებული სააკაშვილის ადვოკატის და მთავარი არქის დირექტორის სამიზნე ამჯერად პატრიარქის ტახტის მოსაღდრე მეუფე შიო მუჯირია. მაღალ სასულიერო იერარქს შეურაცხყოფას აყენებს და ისმის მუქარაც. თვალებში გიყურებთ მეუფე შიო და მეკპირდებით ამას. უმალ თქვენი მორალური სიკვდილი დადგება, ვიდრე თქვენ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გახდებით. მეუფის წინააღმდეგ იმ ბინძური მეთოდების გამოყენებაზეც თანახმაა, რამაც წლების წინ ნაციონალური მოძრაობა დაასრულა. არის თუ არა შიოზე რაიმე სუსის გამოქვეყნებულ ფაილებში? არის. დიდარია ის ოხერი, კარტოთეკაც და ვიდეოთეკაც. დიდარია და მისი მორალური სიკვდილის მომასწავებელი პირველივე გახმაურებაზე და გაფაჭუნებაზე. ნიკა გვარამიას ეს ისტერიული გამოსვლა მეუფე შიოს ქადაგებას ეხება, რომელიც სააკაშვილის რეჟიმის პროკურორმა საკუთარი ინტერპრეტაციით მიაწოდა საზოგადოებას. დღეს რომ არის საუბარი ამ საყოველთაო შერიგებაზე, სხვათა შორის ხშირად არასწორად განმარტავენ ქრისტიანულ სწავლებას, ამბობენ რომ ყოველას ყველაფერი უნდა აპატიო, ყოველთვის ყველას უნდა შეურიგდე, ესეთი რამ სახარებაში არ გვიწერია ჩვენ. და გარდა იმისა რომ სამართლიანი სასჯელითაც უნდა აღიკვეთოს ბოროტება, ასევე ზოგჯერ უკიდურეს შემთხვევებშიც უნდა მოვიკვეთოთ ჩვენ ესეთი ადამიანი. იმ პირად მტერზია მოვიკვეთოთ ჩვენი ცხოვრებიდან ან საზოგადოებიდან. მე შეგახსენებ პავლე მოციქულის სიტყვებს, რომ მოიკვეთეთ უკეთური, პირდაპირ ამბობს იგი. და უფალი იესო ქრისტეს ამბობს, რომ თუ შენს წინააღმდეგ შესწოდავ შენი ძმა, მიდი და მას ამხინე. თუ გაგიგონებს და მოინანიებს, შეგიძენია შენ შენი ძმა. თუ არაო, 2 და 3 წაიყოლე და მათ თანდასწრებით უთხარ. 17 ოქტომბერს საკვირაო წირვის შემდეგ მეუფე შიო კაცთ მოყვარეობაზე ისაუბრა. ქადაგება შეეხო შენდობის ქრისტიანულ წესსაც. რა არ თქვეს და რა ვერ გაიგო ნიკა გვარამიამ პატრიარქის მოსაყდრის ქადაგებიდან? საოცარი სიტყვებია დღევანდელ სახარებაში, ესე იგი გიყვარდეთ ტერნი თქვენი. ეს ალბათ არის ყველაზე რთული სიტყვები ახალ აღთქმაში ჩვენთვის. ამრიგად ვეცადოთ ჩვენს მტრებში დავინახოთ ღვთის ქმნილება. ის დაცემულია, ის არის სულიერად დაავადებული, მას სჭირდება მკურნალობა, მიდგომა. საბოლოო ჯამში რაზეა საუბარი, რომ ჩვენს გულში არ იყოს სიძულვილი, შურის ძიება. პატრიარქის ტახტის მოსაყდრეს საკვირაო ქადაგებისას არ უხსენებია არც მსჯავრდებული და ბრალდებული სააკაშვილი, არც მისი პარტია და არც მათთან დაახლოებული ადამიანები. თუმცა ქადაგებაში ნახსენებ ბოროტებაზე გვარამიას მხოლოდ მიხელ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა გაახსენდა. თვითონ მოახდინეს ამისი ესეთნაირად ინტერპრეტირება, მიმართულება მისცეს კონკრეტული ადამიანების მისამართით. მაშინ როცა ეს ამბიონიდან საერთოდ არ გაჟღერებულა. როგორც ვთქვა, ამაში კონკრეტული პიროვნება მოიაზრება თუ რომელიმე კონკრეტული პარტია. ზოგადად მიტევების თემას ეხებოდა დამოკიდებულებას მოყვასისადმი და მოყვანილი იქნა სახარებიდან სწორედ ეს სიტყვები, რომ ნუ გაუკეთებ სხვასაც არ გინდა შენ გაგიკეთონ და შენ სხვას ისე მოეკეთე, როგორც გინდა შენ მოგეკცნენ. ბატონმა ნიკა გვარამიამ ის ნავი, რომელშიც იჯდა თვითონ და სხვებიც ისწრნენ, პირდაპირ შეახეთქა კლდეს, პირდაპირ ომი გამოუცხადა ეკლესიას და ჩვენ ნახეთ მრავალი ეპითეტი იქ გამოთქმული, რომელიც ამას მოწმობს. ყოველგვარი შეკითხების გარეშე სააკაშვილი გვარამიას არხის მიზანი, რომ ეკლესიის პატრიარქის და მღვდელმთავრების დისკრედიტაცია, ეს არ ახალია. არც ის არის ახალი, რომ ამ მიზნის მისაღწევად ყველაფერს აკეთებენ და საკუთარ გეგმებზე ღია საუბარსაც აღარ ერიდებიან. ხელისუფლება რომ შეიცვლება, რა პირველი არის საპატრიარქო, რასაც უნდა მიეხედოს. კონკორდატი უნდა გაუქმდეს, მანდ რაღაც ძალიან დალპა.
Ვარ ჯავხიში მათქვა თინეიჯერი ბინ ლადენი ვითარიო, მაგრამ ამ გეგმის ნაწილია თეოლოგ გოჩა ბარნოვის მიზანი, რომ ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში ეკლესია შტურმით აიღონ და მღვდელმთავრები დააპატიმრონ. ჩვენს მიერ მოპოვებული სკრიპტები, რომლის ავთენტიკურობა ჯერ დადასტურებული არ არის, საუბარია იმაზე, რა გეგმა აქვთ ეკლესიის და წმინდა სინოდის წინააღმდეგ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს და მათ თანამოაზრეებს. გუბარნოვის თქმით, უღირსი მღვდელმსახურებისგან ეკლესიის გაწმენდა შესაძლებელი იქნება ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით და ხელისუფლების ცვლილებით, რა დროსაც უნდა მოხდეს საპატრიარქოს შტურმით აღება და მღვდელმსახურების დაპატიმრება. ბავშვი რო თამაშობს ჭადრაკს და ვთქვათ რაღაც ფიგურას რო აიღებს და შემდეგ ნაბიჯს რო ვერთვლის, ჩემი აზრით ამასთან არის საქმე. აშკარა ინფორმაციულ ომს ჩემი აზრით ვერ მოიგებს ოპოზიციის ის ნაწილი, ვინც ემხრობა ასე თქვა ამ აშკარა შეტევას. სტალინისტი ბოროტა მოქმედების ბუნაგი, ჩემი ეკლესია ვერ იქნება. ჯაღმაიძეები, შიოები, ეს კატასტროფა საქართველოს საპატრიარქო, ეს დაჯღალი. რუსეთის აგენტი ასევე ის კაცი. მამა შიო. არც ვიცი სახელი და გვარი და ვინ საერთოდ ვინ ჩემი ფეხებია. შეგებელი არის სამწუხაროდ ილია მეორე. მინა გიორგი, ერთ წესერ კაცი მოძრაობა. სასტაბში. პარადოქსია, თუმცა ფაქტია, ეს ადამიანები ახლა სწორედ საყოველთაო შერიგებაზე, შენდობაზე და მიტევებაზე საუბრობენ. საუბრობენ, რომ მიხელ სააკაშვილს უნდა აპატიონ ძალადობა და ადამიანების ტერორი. თავარ შემრიგებლად და მომლაპარაკებლად კი ლანძღვისა და თავდასხმის მიუხედავად საპატრიარქოს მიიჩნევენ. მღვდელმთავრებისგან და სასულიერო პირებისგან ითხოვენ საჯაროდ თქვან, რომ მიხელ სააკაშვილი პოლიტპატიმარია, ვინც მათ გეგმას არ მიყვება, ყველას მტერს უწოდებენ. როდესაც შენ დანაშაულს არ აღიარებ, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ბრალს გდებენ ყველობაში. მარტივად ავიღოთ, არის ორი საქმე, თქვა გელაშვილის საქმე და გურგულიანის საქმე. გურგულიანის საქმეში გამამთხვენებელი განაჩენი ევროსასამართლოსგანაც არის დამდგარი და ამ დროს შენ ამაზე ბოდიშ არიხდი. გურგულიანების დაწესებების და ახლობლების და გელაშვილების მაგივრად ვერც საპატრიარქო ვერ მოგიტევებს და ვერც საპატრიარქო ვერ შეგირიგდება. შენ იქ და ქართულ კანონთან უნდა გაარკვიო საქმე. ჩვენ შეიძლება ყველა გვეწოდება, ვინც ციხეშია, მაგრამ სახელმწიფო შეუძლებელი არსებობდეს მართსაჯულების გარეშე. თუ ვინმე დამნაშავეა და თუ ის ციხეში ზის, ეს არის კეისრის და არა ღვთის. ამბავი რომელსაც მე უკვე გერასიმე. გადაგვაშვიდი ჩიპერმა. დედაოებმა მისი ოჯახი სასმელი წყლის დედაცეობა ჯაღმაიძემ თავი მას შეაფარა. კოლექტივი დაჭღანაიძე. უკვე წლებია ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, იდეოლოგები, გვარამია და მისი არხი შეურაცხყოფენ ჩვენი მოქალაქეების რელიგიურ გრძნობებს, მრევლს. ყველას ბნელს უწოდებენ, ვინც ეკლესიის და პატრიარქის წინააღმდეგ გალაშქრებაში მხარს არ უჭერს. ჩვეულ ფორმაში არიან ახლაც და ასე აპირებენ კიდევ დიდხანს, იქამდე ვიდრე მათი სურვილები და ოცნებები საპატრიარქოს შტურმით აღებასთან დაკავშირებით არ შესრულდება.